გაურჩევ ერთ მოგესალმებით. ყოველთვის ისმინო როგორ ამკურკ და როგორ გახდები დღეს მეორე ვიდეოლოგს. მოკლედ დღეს მინდა გადავიღო იმაზე რომ ყავს უკვე 10 გამომწერი. Ну, როგორც უკვე ვიცი, მყავდა 4 თუ 5. 4 გამომწერი მყავდა. Სულ რაღაც 3 დღის წინ და შემოვედი და ვნახე, მოკლედ. აი, არ ვიცნობ ნახევარზე მეც და აი ძალიან მიხარია. ძალიან. Да, მოკლედ. Мадлоба имас, ვინც გამოიწერა ჩემი არქი, ვინც უყურებ შემ ვიდეოებს და მოსწონს შემი ვიდეოები, მოკლედ. თუ კარგი ვიდეოებს დებ, მითხარი და ბევრ ზავდებ კიდე და თუ არ მოგწონთ, ვიცი, მითხარი ეგეც და აუცილებლად მითხარი რა მოგწონთ. მოკლედ, მართალია ერთ თემ ვიდეო გამოვიდა, მაგრამ მე და გადავიღებით რომ მადლობისასთვის, ანუ მადლობა მინდა მოგეხადათ, რომ უკვე 10 ვართ, ვიც ძალიან ბევრიც არა, მაგრამ მაინც მხარია. მოკლედ, ჩემი ვიდეო დასასრულს მიახლოთ, მოგწონებათ ვიდეო და ლაიქით და კომენტარით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში.